მასწავლებლების გამოცდები დილიდან ტექნიკურ უნივერსიტეტში მიმდინარეობს. პედაგოგებს პირველი სასერთიფიკაციო გამოცდა პროფესიულ უნარებში აქვთ. სულ დარეგისტრირებულია 40,000-მდე მასწავლებელი. პროფესიულ უნარებში გამოცდა 4 ეტაპად 2, 3, 4 ივლისს ჩატარდება. შემდეგ კი პედაგოგები გამოცდებს კონკრეტულ საგნებში ჩააბარებენ. საგამოცდო შედეგები 25 აგვისტოს გახდება ცნობილი. იმ შემთხვევაში თუ მასწავლებელი სასერთიფიკაციო გამოცდას წარმატებით ჩააბარებს, დანამატის სახით 75 ლარს მიიღებს. დღეს დაიწყო მასწავლებლების სასერტიფიკაციო გამოცდები პროფესიულ უნარებში. შემოვიდა 2058 მასწავლებელი გამოცდაზე. მაშადამე გამოცდის ხანგრძლივობა არის 5 საათი და 30 წუთი, 5 საათი ნახევარი, თუმცა რამოდენიმე მასწავლებელი აი ახლა უკვე გამობზანდა. გამოცდა მიმდინარეობს წნარ სიტუაციაში. აღსანიშნავი რომ დაგვიანებები ფაქტიურად არ არის, ყოველ შემთხვევაში აი ჩვენ საგამოცდო ცენტრში სადაც 2023-მდე პედაგოგი აპარებს გამოცდას, არც ერთი დაგვიანების შემთხვევა არ არის. პირველად გამოვიდი გამოცდაზე, ძნელი არაფერი არ იყო, თუ მომემზადებოდი რა თქმა უნდა. ობიექტურად იყო ყველაფერი, ძალიან კარგი იყო, მეთვალყურეებიც კარგი იყვნენ. ძალიან ობიექტურად მიმდინარეობდა, ძალიან ადვილი ტესტები იყო, თუ იცოდი დაწერდი. ძალიან, ძალიან. ყველას მოუწოდებ, რომ ჩააბარონ და გამოსცადონ თავიანთი თავი.